წყაროს მუნიციპალიტეტში ახალი წლის დღეების ფარგლებში გაიხსნა საბავშვო გასართობის სივრცეები, საშობაო ბაზრობა გამოიფინა ადგილობრივი ნაწარმი და ხელნაკეთი ნივთები. თოვლის ბაბუამ პატარებს საჩუქრები დაურიგა. გაიმართა ორკესტრისა და კოსტიუმირებული გმირების მსვლელობა, ილუზიონისტების შოუ. ღონისძიება დასრულდა გალა კონცერტით, რომელშიც ადგილობრივ შემსრულებლებთან ერთად მონაწილეობდნენ თეატრალური კვარტეტი, ანსამბლი გორდელა და ჯგუფი გუფილენდი. არაჩვეულებრივი განწყობა თეთრ წყაროში. თეატრალურ კვარტეტმა უმღერა ახალგაზრდებს, ერთად ვიმღერეთ, ერთად გავერთეთ და შევიქმენით არაჩვეულებრივი განწყობა საახალწლო და მოკლედ ვულოცავ სრულიად საქართველოს. ჩვენ როგორც ყოველთვის ყველანი ერთად ვართ სიკეთისთვის, სიყვარულისთვის და სიმღერისთვის ერთად გილოცავთ დამდეგს მრავალი ახალი წელი ერთად. თეთრი წყაროში გაიმართა საახალწლო დღეები, განწყობა იყო ძალიან კარგი და მთელ საქართველოს და ჩემ თეთრი წყაროს ვულოცავ შობა ახალ წელს.